მოდი სამივით მეგობრებო, მივა Crazy Math-ის დღეში მოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, როგორც თქვენ მიხვდით, დღესაც ისევ და ისევ გადავიღებთ TikTok-ზე რეაქციას. ეს იმიტომ ხდება, რომ წინა ვიდეომ საკმაოდ დიდი აქტივობა მოიპოვა, მე დაკვირდით, რომ გადავიღებდი 4000 ლაიქზე შემდეგ ნაწილს. მოდით შევცვალოთ პატარა ნაწილი, იმიტომ რომ თლად მსგავსი არ გამოვიდეს და დღეს ვნახავთ ჩვენ უცხოელი TikTokerების ტრენდულ ვიდეოებს. იმედია კომენტარებში არ იქნება რას გადაეკიდე ამ TikTok-ს და ასე შემდეგ. მოითხოვე 4000 ლაიქი, ავიდა ვიდეო 4000 ლაიქზე და ვალდებული ვიყავი გადამეღო შემდეგი ნაწილი, რომელიც დაგპირდით. და დღეს უკვე მოითხოვთ 6000 ლაიქს, მე ეჭება რომ ამ ვიდეომ აიღოს 6000 ლაიქი, ასე რომ აღარც მოგვიწევს გადაღება შემდეგი ნაწილის. ასევე მინდა გამოსცეთ თამაშების შესახებ, რომელიც ტარდება Instagram-ზე. მხოლოდ და მხოლოდ მოგიწევთ Instagram-ის გამოწერა, აი ეს გეიმერული ჰედსეტი თამაშდება, ასე რომ დავლიკავ აღწერაში, გადადით, გაეცანით და მიიღეთ მონაწილეობა. მხოლოდ და მხოლოდ ერთი წესია, უნდა გამოიწეროთ ჩვენი Instagram QWERTY, სხვა არაფერი, ასე რომ რავი, ჩვენიერი gaming headset-ია და შეგვიძლია გადახვიდეთ და მიიღოთ მონაწილეობა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორი კი არის, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ეს საიტი. ვისაც სურვილი აქვს, შეგვიძლია გადავიდეს, ნახოს და ათვალიაროს, მაგრამ 18 წლამდე ვინც ხართ, არანაირად არ გაეკაროთ ამ საიტს და საერთოდ მსგავს საიტებსაც არ გაეკაროთ. წავიდა, ვნახოთ რა არის ეს ლოტი მაგალითად, საკმაოდ საინტერესო გაფორმებაა და ვნახოთ რა იმეს თუ მოიტანს. გეჯროვით, არაფერი არ მოაქვს. ოპა, ბონუსი, ბონუსი და ნახოთ ბონუს თუ მოიტანს. ვერა, ვერ მოიტანა ბონუსი. ოპა, ეს კარგი არის, თუ არ ხდები, მოიტანა. ესეც ასე მოძებნე ერთ-ერთი ტრენდული ვიდეო TikTok-ის, უცხოელები არიან და ნახოთ რა საკეთებენ უცხოელები TikTok-ზე. ნახოთ, ნახოთ. რა კაცია? Oh my god. In my country women can only wear two outfits. Such a რა კაცია? საღოლ ბრატ. Smells like my country. What is this? It's a paper plate. It's what we eat off of. In my country we eat off of our wives. Oh my fuck, I love Malwart. ანუ ხედავთ რომ არ ყოფილა საჭირო მაინც და მაინც, ანუ მუსიკაზე მხოლოდ და მხოლოდ პირი საყოლედო, ნახოთ. არა, არა, ძალიან დიდი განსხვავება ყოფილა ქართულ TikTok-სა და უცხოურ TikTok-ს შორის, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო ვიდეოები დებს. აუ, ხო არ გადავნახე. ანუ შეადარეთ ახლა, შეადარეთ. უბრალოდ თქვენთვის რომ მინდია ეს ყველაფერი. საღოლ ბრატ. აი ეს არის ხელოვნება. აჰ, ხوار გადავ. რა გაჩალიჩა როჟამ საღოლ ბრატ. ზან მაგრები არიან. Spanish, ambulancia, Russian, скорая помощь and German. Krankenwagen. Damn, this thing's nice as fuck. Let's start her up. What? Wait, where's the third pedal? Oh god, is this a automatic? Savudras. Kai for gato. Kai ya brat. Is how it should have gone. Oh, did I really just forget that melody? Guy, for sabo. When I popped off, then you go gave me just a little. Go put your pants on. No. Pants time. No. Pants party. No.
Ну, ეს ისეთი არაფერი განსაკუთრებული. ესენი კაიროჟევიჩანან. Нашего такого года. Ну, вы не знаете, он вас рубает, ой. Give me your phone. ეს იყო სკაუსი ვიდეო იყო ეს გასაგებია უკვე. Hello there. You probably think that you are. არ მომწონს, ანუ ქართულ TikTok-თან შედარებით ბევრად უკეთესია, მინდა ვთქვა. Ну, веро итყვი გალგიჟდით ხომ არა, სასიამოვნო საყურებელია, დროის გაყონა შეიძლება. Опа. რაუი, ზოგი მთლად კარგი არა, მაგრამ აბა ეს რას იძავს? Try me bitch. აუ, რას გავს? ანუ ბაზარი არა, უცხოელებსაც აქვთ ეს ეპის რაღაც ვიდეოები და ასე შემდეგ, მაგრამ საკმაოდ ხარისხიანად აკეთებენ ამ ყველაფერს. ეს თვალებს გადაყანა TikTok-ს აქ გონი რა. ვიღაცამ დამიწერა ადრე. კონი ყველაზე უაზრო ვიდეო ეგ იყო რა თქმა უნდა. აი, თავი არ შეეცოდა, ეხა ეს არის გაჩალჩებული, მაგრამ აუ რატო არ აღწერებ? აუ ეს საყოველიო. მომგვარი გოგო. ვაუ, არა მოვიდა. საუ. საუ, კაი ედიტი იყო და არასარი აკეთებული. საუ, არ მოველოდი მართლა. ასულა თარი ეს? Gami told me kill him, I said let me grab my death now. I don't know her. Why I'm finna glow October. Guy. Guy, shemdek.
Yes, we are. Այս գիշը երարի է, չեմսը գիշը երարի է, հոպա, հատանց է այմ է, նախոտ, նախոտ, թու այու այկուսի ատաս լայիկս է, մեջ է բարու այդ ես մարա, հոպա, ակր, ախտեպա, դու մե տենս լոքո, Okay, see. Մորչան, դեսատիս սուլ է սիղա, իմ է դիա մոգեցոնա տխեղանդելի վիդեով, թուկ ինդետրում գամով իտես սկավսի վիդեով, գիտև, էկուսի ատս լեկսի ունավ իտես մեջ ու բայս խոլապերի ունողտես, մագրավ նախոտ ռավիցի տրախտեպա, ա